ხინკალი ხო ყველას გვიყვარს. ხო და დღეს მოვამზადოთ ხინკალი დაკეპილი ხორცით. გავცრათ ფქვილი, ცივ წყალში გავხსნათ მარილი და დავუმატოთ ფქვილს. მოვზილოთ მკვრივი ცომი და დავასვენოთ. მანამდე კი შიგ თავს მივხედოთ. საქონლისა და ღორის ხორცი კარგად დავკეპოთ. დავუმატოთ 3-4 თავი ხახვი და 2-3 კბილი ნიორი. და ცოტა პიტნა. არა, არ მოგესმა პიტნა. დამიჯერე, განუმეორებელ არომატსა და გემოს მიიღებ. გადავიტანოთ თასში, დავამატოთ კლიავი, დაღერღილი წიწაკა, წყალი და მარილი გემოვნებით. ცომი გადმოვიტანოთ საბრტყელებელზე და გავშალოთ. ამოვუჯრათ რგოლივი და გავაბრტყელოთ. მოვათავსოთ შიგ თავსი და მოვახვიოთ. ადუღებულ წყალში ცოტა მარილი, მოვურიოთ, ჩავყაროთ ხინკალი და ვადუღოთ 7-8 წუთი. ქართველი გურმანების ერთ-ერთ მთავარ კითხვაზე თუ სად მზადდება ყველაზე გემრიელი ხინკალი, პასუხი მარტივია. შენთან, უკვე შენს სამზარეულოში.